პრობლემა იყო, მაგრამ არც კომუნისტების დროს, არც ეროვნული ხელისუფლება, როდესაც იყო გამსახურდია დროს, ვერ ბედავდნენ აზერბაიჯანელები იმას, რომ ეს მაგალითად იქიდან მერთუბანიდან საფლავებიდან ამოიღოთ, მაგალითად ჩვენი წმინდანები, ჩვენ ხო ვიცით 2005 წელს მიცვალებულები, ანუ წმინდანები იყვნენ, ახლა იქ ეკლესიაში მომბრალო ადამიანს მინდა გძალავდა, ხო? ამოიღეს და კაცი შვილმა ეს მე პირადად ეხლა ხანს გავიგებდა. არავის არ გაუკეთები ამაზე განცხადება. ეხლა ახლა ეს წმინდეები წაიღეს. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, პირადად მე რაც შემიძლია ყველაფერს გავაკეთებ, ჩემო მეგობრებო, მე არც პარტია მაქვს, არც მე რომელიმე ესე იგი დიდი გაერთიანების ხელმძღვანელი ვარ, არ არასამთავრობოების ხელმძღვანელი ვარ, ამ სტუდიაში გადაცემის წამყვანი და ჩემზე რაც შეიძლება ყველაფერს ვიზამ, რომ თქვენ გამოგაფხიზოთ. თქვენ კარგად იცით, მამაო, რომ ბიზანტიის იმპერია ხა ჩემი შეხსენება თქვენ არ ჭირდებათ, მაგრამ მოსახლეობას ვეთყვი, ბერმა ეს არ იცის, ბიზანტიის იმპერია, როდესაც დაეცა ბიზანტიის იმპერიის საზე გამოისახა ხუთი თითი და ბევრი მერე ფიქრობდა, რომ აი ეს ხუთი თითი რისი მანიშნებელი იყო. ხუთი თითი იყო მანიშნებელი იმისი, რომ უფალმა უთხრა მათ, რომ ხუთი მართალი კაცი მაინც რომ ყოფილიყო ბიზანტიის იმპერიაში, ბიზანტიის იმპერია არ დაეცემოდა. და ჩვენ მივდივართ იქითკენ, ხუთი კაცი აღარ ლაპარაკობს, მე მგონი დავით გარეჯს. აღარავინ აღარ ლაპარაკობს და შენ, როდესაც შენი ტერიტორია არ გაინტერესებს, მე იმ ტერიტორიასაც რა თქმა უნდა ვეღარ დაიბრუნებ. ეხა მე მეცინება ხოლმე სოჭის კადრებს რო აჩვენებენ, აი სოჭი ჩვენი იყო და რაღაცა ტრანსპარენტები. კი ბატონო, იყო, მაგრამ დათმე შენ ის ტერიტორია. დათმე შენ დაუკლარჯეთი რა ლაპარაკო მეგობარს ეძახი თურქებს. თურქებს, რომლებიც ატყავებდნენ ქართველებს. და კიდე ჩვენ ვიცით ეხა დავით გარეჯერო ლაპარაკობ. ჰერეთი ვინ წაიღო? ჰერეთში რაც გააკეთა აზერბაიჯანმა. ეს ხალხი არის შახაბაზის მემკვიდრეები. ისინი თვლიან, რომ შახაბაზი იქიდან მოდია და რასაც შახაბაზი აკეთებდა, იგივეს აკეთებენ ეს ხალხი. ესე იგი, წაიღეს ჰერეთი, წაიღეს ესე იგი იმაში, რა ქვია, დავით გარეჯი. ეხა კიდევ მიზანი აქვს ქვემო ქართლის წაღების. წადით ქვემო ქართლში და რა პროპაგანდა მიდის აზერბაიჯანული მხრიდან და აზერბაიჯანული კომპანიები კიდე როგორ სპეცსამსახურის ფუნქციებს ასრულებენ, ესეც თქვენ კარგად იცით.